Deki urtav Rustavelis gamzis da rogorc gitkhari chveni pirveli stomaria Paata Burchuladze batno Paata didi madloba rom gvertvebit gadatsemashi chven unakhet rom tken gushin mibzandi da sxvebsats mouzodet rom gamovidnen dadgnen Zaza Saraidzis gverdet gamomdinare tkeni ukve zalyan radikaluri da aktiuri politikuri nabijebidan shegizliat gvitkhat rom shvimqdari mamebis aktsia ukve gadaizarda politikur aktsiashi მოგესალმებით, ინგა, მოგესალმებით მაყურებელს. Მე ვინდა ვთქვა, რომ ეს არის სუფთად ადამიანური, რომ მე უკვე მეორე დღეა მოვდივარ, რა გდა მევილია ყოველ დღე, შემოვილიეთ 5 წუთით, 10 წუთით, ნიუს ამძიმრებ. იმიტომ რომ ინგა აქ არის პანაშვიდი. აქ არის პანაშვიდი არა იმ ბავშვებისა, რომლებიც გარდაიცვალნენ და ვისი მამებიც ეძებენ სიმართლე. არამედ აქ არის საქართველოს სამართლის სიმართლის პანაშვიდი. Და ეს ბატონიშვილები, ბატონი ზაზა და ბატონი მალხაზი არიან ის ადამიანები, ვისაც უნდა მიუსამთავროს. დაჩე ეხება ახლა პოლიტიკურ აქციას. მე მოვისმინე ის ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება, რომ ეს არის ნაციონალური. ჯერ ერთი ეს ასეც რომ იყოს. რამ გაყო ნაციონალების შვილები და ოცნების შვილები, რამ გაყო ლეიბორისტების შვილები და სხვადასხვა ინგენის. ესეთი განცხადება როგორ შეიძლება გააკეთოს? არ ვიცი, პირდაპირ ყველაფერმა ზღვარს გადააჭარბა, იცი? ესე იგი ფიქრობენ როგორმე, რომ ხალხი ერთმანეთს გადაამტეროს. აქ არის სუფთად მოსვლა იმისთვის საჭირო, რომ მიუმსამძიმროს და მე თქო ყველა თბილისსაც და მოუწოდებ, მონახეთ 5 წუთი ყველა ჩამურჯანებულს თბილისიდან, ვისაც თბილისში ხართ, მონახეთ 5 წუთი, გამოიარეთ, მიუსამძიმროთ ამ ადამიანებს, მიუსამძიმროთ თქვენ თავს, რომ დღეს ასე მდგომარეობაშია საქართველო. ბატონო პატა, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, თავის დროზე, როდესაც პირველი დღეები იყო საპროტესტო აქციების, ჩვენ ხედავდით უამრავ ადამიანს, რომელიც იდგა სწორედ პარლამენტის წინ მიმდინარე აქციაზე. როგორ ფიქრობთ, დღეს რატომ არ მოდის ბევრი ადამიანი? აი ახსნა თუ გაქვთ თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ შვიმკვდარი მამები დგანან, მაგრამ ძალიან ცოტა ადამიანი დგას მათ გვერდით საქართველოს პარლამენტთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ხალხი მოიმატებს ახლა, იმიტომ რომ არ იყო ასეთი აქტივობა თვითონ ბატონის ზაზას და ბატონის, იმიტომ რომ ელოდებოდნენ აი იმ კომისიის დასკვნას. და როგორც ნახეთ, კომისიის დასკვნა მაინც და მაინც დიდი როლი არ ითამაშა გამოძიებაში და ამიტომაც ახლა მოიმატებს და მოიმატებს. ყოველ შემთხვევაში მე ეს არ მაინტერესებს. მე აქ ვარ იმიტომ, რომ ვთქვი საჭირო, რომ ყოველ დღე ვიყო ამ ადამიანთან ერთად 5 წუთი მაინც. მე არ მაქვს იმის დრო, ინგა, რომ აქ საათები ვიყო, იმიტომ რომ ფონდი ავნანა თვითონ სამძიმარს იმსახურებს, ისეთი შეტევა არის ფონდი ავნანაზე ამ მავნებლებიდან. მე მავნებლები შევარქვი ამას, ესე ნამდვილი მავნებლები არიან. ამიტომაც მე თვლი საჭიროთ, რომ მე აქ უნდა ვიყო დღეში 1-5-10 წუთი მაინც, რომ ვიყო ამ ხალხთან. ბატონო პატა, ჩემთვის მოულოდნელობა იყო, რომ დღეს თქვენ იქნებოდით ჩვენი სტუმარი. არც დაგვიგეგმავს, როდესაც მითხრა პროდიუსერმა, რომ თქვენი გბრძანდებოდით, გთხოვეთ ჩართვა პირდაპირ ეთერში. ამიტომ მოდით მაშინ გამოვიყენებ შესაძლებლობას და ასეთ კითხვას დაგისვამთ. აი ბუტა რობაქიძის დედა მია მეტრეველმა სოციალური ქსელის მეშვეობით მიმართვა გააცელა თქვენს მიმართ და ასეთი რამ თქვა ბატონ ბურჭულაძეს, მინდა შევეხმიანო მის მიერ გამოჩენილ გულისხმიერებაზე ძალიან დამწუხრებული სახით რომ ჩამოჭდა სარაიძის გვერდით. ბატონო პატა, არ მახსენდება თქვენი ჩემდამი ასეთი სოლიდარობა და დამწუხრება ჩემი პატარა ერთადერთი უდანაშაულო სახელმწიფოს მიერ დახვრეტილი ბიჭის მიმართ. არამარტო ჩემი, არც ირინას და არც ერთი მიშას რეჟიმის მიერ გაუბედურებული ოჯახების მიმართ. საერთოდ ხმა არ ამოგიღიათ იმ 9-წლიან ჯოჯოხეთის პერიოდში მიმდინარე უბედურებებზე და მაშინ არ იყავით ასეთი გულჩვილიო. რა პასუხს გასცემდით აი ამ ძალიან მწარე და ძალიან მძიმე კომენტარზე? დიახ, მე ძალიან განვიცი თუ მაკალბატონი, მე აცამი გითხავ, სად წერია, სად მე მომწერა. მე სოციალურ ქსელში შემხდა ბუტა რობაქიძის დედის აი ეს განცხადება, რომელიც ეხლა წაგიკითხეთ თქვენ პირდაპირ ეთერში და თანაც გადაცემაში შემოსვლის წინ წავიკითხე და დაემთხვარო თქვენ აღმოჩნდით ამ აქციაზე ზუსტად. მე როცა შევხვდი მის მეუღლეს, მომკალბატონის მეუღლეს, მე მიუსამძიმრე. მაგდროს მე თბილისში არ ვიყავი, საერთოდ საქართველოში არ ვიყავი. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც მე ძალიან იშვიათად ჩამოდიოდი საქართველოში და მე მაპატიოს მაკალბატონმა და მე რო არ დამწყდა გული მაგის შვილზე, მაგაზე ორი აზრი არ არსებობს. მე რა შემეძლო ჩემი მხრიდან ყველაფერი გავაკეთე. ეხლა ვარ საქართველოში, მე ვარ ყოფილიყავი საქართველოში, მე აქ არ ვიდგებოდი ეხლა, რა თქმა უნდა.
და ეს არის და ეს და თუ მაკალბათონს ხინს რომ მე დღეს აკავარ, მე ბოდიშს მოვხდინა. კარგი, და კიდევ ერთ კითხვას დაგისვავთ, ვიდრე ბატონ ზაზა სარალიძესთან გადავალ შეკითხვით. ჩვენ მოვისმინეთ თქვენი ძალიან მძიმე განცხადებები გიორგი გაბუნიასთან რუსთავი ორის ეთერით ბიძინა ივანიშვილის მიმართ. აი ამ თქვენი სატელევიზიო გამოსვლის შემდეგ ხომ არ ქონიათ რაიმე სიგნალი, რაიმე შეხმიანება ივანიშვილის წარმომადგენლისგან, ვინმესგან ან რაღაც მსგავსი? არა, ინგა. არაფერი არ ყოფილა, სიცხნარია, სიმშვიდე. მაგრამ მე გულახდილად გეტყვით რომ ველოდები რაღაც. რას ველოდები? ეს მავნებლები ეგრე არ გაჩერდებიან, აუცილებლად გააგრძელებენ რაღაცა სიზამე. ნუ რას რა მოუვა თავში ახლა იმ გუნს, ვინც ეს ფილმები გადაიღო კონდიამრანაზე, მაგას ვინ მიხვდება? ანუ ველოდებით კიდევ თქვენს წინააღმდეგ რაღაც რადიკალურ ნაბიჯებს ამასთან? რამე ამათყოფურს მოიგონებენ, რასაც საფუძველი არ ექნება. კარგი, დიდი მადლობა, ბატონო პაატა, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, კარგად ძალებოდეთ პაატა ბურჭულაძე. დიახ, ეთერში ხარ? ინგა, თუ შეიძლება რა კიდევ ერთხელ მათქვენი. კი ბატონო. მე ყველა თბილისს მოუწოდებ 5 წუთით გამოიარეთ და მიუსამძლებთ ამ ხალხს. ყველა ჩამოსულს თუმაც ვინც არის თბილისში, მოგზანდით ბატონებო, არ აქვს მნიშვნელობა დღეს თით იქნება საღამოს. გაუმაგროთ ცოტათი გული გაუხაროთ ცოტი ამ ხალხს რომ ის გაჩერდეს დავარ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო პაატა, დაგემშვიდობებით. იმედია სხვადროს უფრო ცლად მექნება თქვენთან საუბრის საშუალება. ახლა კი პირდაპირ ეთერში უნდა მივესალმო ზაზა სარალიძეს, სწორედ ადამიანს რომელიც მე ვთვლი ეს ჩემი აზრია, პირადი აზრი და ამას ვიტყვი ყველა ეთერში, რომელსაც აქვს სრულიად სამართლიანი, სრულიად ლეგიტიმური პროტესტი, იმიტომ რომ მან ჯერ კიდევ არ იცის ოფიციალურად ვერავინ ვერე უბნება გამოძიების მიხედვით ვინ მოუკლა შვილი. შესაბამისად, ჩემთვის მის მიმართ დაწერილი ყველანაირი ცინიკური, ამაზენი, კრიტიკული კომენტარი იქნება ეს თუ შეფასება არის ცალსახად მიუღებელი. ადამიანმა არ იცის ვინ მოუკლა შვილი. თუმცა ჩვენ მოვისმინეთ წინა ეთერში, გამარჯობა ბატონო ზაზა, მოგესალმებით. ჩვენ მოვისმინეთ წინა ეთერში ბატონი პარლამენტის თავმჯდომარისგან, რომ თქვა რომ კომისია შიც ყველაფერი იცის სინამდვილეში, რომ 90%-იანი სიზუსტით არის წარმოებული გამოძიება და ყველაფერი იცის. თქვენ იცით ყველაფერი? რამე ხო არ არის ისეთი, რაც საზოგადოებისთვის არის უცნობი? ვიდრე მე კომისიის წევრებს გავესაუბრები, გიგა ბოკერია და მამუკა მდინარაძე იქნებიან დღეს ჩვენთან ამ თემით. მოგესალმებით. მოგესალმებით. ვისარგებლებთ თქვენი ეთერი და ხმამწუხარებას ამოთხოვთ ევანდელი დღის დაღუპული ადამიანების ოჯახის წევრების მიმართ. ძალიან კარგად მესმის მათი ტკივილი, მესმოდა და ახლა განსაკუთრებით უფრო ძლიერად მესმის მათი ტკივილი, რაც განიცდიან და რაც უცნობენ. ხოლო რაც შეეხება ბატონი ქობახიძის განაცხადს, ეს არის ყველა ისე ცინიკური განაცხადები, რაც მოდის ჩემი ოჯახის წინაშე პირდაპირ ხელისუფლების წარმომადგენლებიდან, როგორც ილობენ ჩვენ დისკრედიტაციას, მაგრამ ვერაზოს ვერ ეღირსებიან იმ დღეს, რომ ზაზა სარალიძეს მაგენი ან სული დააგდებენ, ან გაანადგურებენ. ანამდე ვიდგები, ესე სანამ ჩემი შვილის ჭეშმარიტებას არ მივახცევ. ხოლო რაც შეეხება იმ და კონკრეტულ განაცხადს, რაც ყობახიძემ გააკეთა 100%-ით ნაციონალების მხრიდან იყო მართული ეს აქციები, გამი და ეცი რო უკან გაბატონები და პირისპირ მოვიდეს, პირისპირ შეხვდეს, თუ აქვს მაგის კაცობა, დავიძეთ და ვისაუბროთ ნებისმიერ თემაზე და მაშინ იქნება მივახვედ, რომ მართლა მაგ ნაძირალა, რომ არავით არის ნაციონალები, არავით არის ოცნება, არავით არის ლეიბორისტები და არავინ არ მაინტერესებს ჩემი შვილის კვლელების და ხელის დამფარებლების მეტი, მაგრამ მაგნა ძირლებს ამას ალბათ რა თქმა უნდა ვერ შევასმენ. მე ასე ვფიქრობ, რომ კობახიძეს ალბათ იმაში და ეჭვი ეპარება, რომ ჩემი შვილი საფლავშიცეს. იქნება ამოვიდეს საფლავზე და ამოვთხაროთ ერთად და ვანახებ, რომ დარწმუნდეს იქნებ, რომ მოკლული არის ჩემი შვილი. ალბათ ამაში და ეჭვი ეპარება, თუ არა შვილების мама მასეთ განაცხადებს არ უნდა გააკეთებს. ან ძალიან მოქცეულია ბატონი სუბელიანის და მისი ოჯახის წევრების გავლენის ქვეშ, ან ძალიან დიდი ფული აქვს აღებული და უნდა თქვას ეს ასე. ყოველი შემთხვევისთვის რა განაცხადი გააკეთა, ეს იყო ყველაზე უმდაბლესი ადამიანის განაცხადი. რას ბძანებთ, ვიზე საუბრობ, ფული აქვს ან აღებულიო?
ხელისუფლების წარმომადგენლებზე საუბრო? ნები, ხელისუფლების წარმომადგენლები, რომელიც პირდაპირ აცხადებენ იმას, რომ ზაზა სარალიძე თხუის და ზაზა სარალიძე ითხოვს და ვინ გაღუნადანა და არ ითხოვს იმას, ვინ მოუკლა შვილი. ძალიან კარგად ვიცი მე, ვინ მომეკლა შვილი. ძალიან კარგად ვიციან მაგენმაც და სერგი კაპანაძეს კი არ უნდა თხოვდეს ბატონი კობახიძე იმას, რომ დაასახელოს სერგი კაპანაძე ვინ მოკლა დავით სარალიძე. პირველი ში შოთაძეს უნდა მოთხოვოს, ხაკაძეს უნდა მოთხოვოს, კაპანაძეს უნდა მოთხოვოს, სუბელიას და ამპირებს უნდა მოთხოვოს. რა შუაში აქ სერგი კაპანაძე? პირველი სტაციდან დაიწყოს მოთხოვნა, თუ მაგის ვაჟკაცობა გააჩინა, მაგრამ მაგის ვაჟკაცობა მაგას არ გააჩინა, იმიტომ რომ ფარველები არიან აბსოლუტურად ამკვლელების და ხელის დამფარებლების. ეს არის პირდაპირ პოლიტიკური განაცხადი, რაც კობახიძემ გააკეთა, რომ ხალხი კიდე ადამიანების შეცდომაში შეიყვანოს, უპირისპირდება ევროპულ საქართველოს, რაც მე არ მაინტერესებს. არც ევროპული საქართველო მაინტერესებს, არც ოცნება მაინტერესებს, არც ის მაინტერესებს ნაციონალები, არც ლეიბორისტები. ჩემთვის ყველა არის ადამიანები პირველი რიგში და არავით არის პოლიტიკოსები. და მოუხმონ იმ ადამიანურ გონებას, სანამ ართლა სერიოზული წერტილი არ დაესმება მაგას. და უკაცრავად წეღან ჩემს მიერ განაცხადში მოვისმინე და როგორც ჩანს გამომჩა, რომ ეს პლელი ხელისუფლება უნდა მოშორდეს აკაურობას. არა მარტო უნდა მოშორდეს, არამედ ყველა პასუხისგებაში უნდა მიეცეს აბსოლუტურად, რათა სხვა ხელისუფლება ვინც მოვა, იგივე არ გამოიმეროს და იგივე დანაშაული აქვს. ბატონ ზაზა, აი პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ ახლა მე და თქვენ და მე წინა გადაცემისა სვამდი ერთადერთ კითხვას, ანუ ვინ მოკლა დათუნა სარალიძე თქო? თქვენ იცით, აი ახლა შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში მითხრათ, რომ თქვენ იცით ვინ მოკლა თქვენ შვილი, რადგანაც გამოძიებას როცა უსვავთ კითხვას ხელისუფლებას, როცა უსვავთ, აი სულ რაღაც მტკიცებულებებზე დაყნობით გვესაუბრებიან და უფრო ბუნდოვანი ხდება ყველაფერი. თქვენ იცით დაზუსტებულად? პირდაპირ მოგახსენეთ პირველ რიგში ხალბატონო იგა ეს მტკიცებულებები, რასაც ახლა საუბრობენ კომისიის წევრების მიმართ, რა ცილის წამებულ განაცხადებსაც უსვენ ხელისუფლების წარმომადგენლებიდან, რატო ვერ აღმოაჩინა კომისიამ? იმიტომ ვერ აღმოაჩინა, რომ სუბელიანმა, კაპანაძემ, ხაკაძემ, გუგუშვილმა, ფიფიამ, სირაძემ, შოთაძემ, გაბიტაშვილმა და ალბათმა ერთიანა ჩეკერეს ეს ამბავი და გაანადგურეს აბსოლუტურად კიცებულებები. ერთი ყველაზე მეტად რა მაინტერესებს იცით? აი მე ჩემამდე ის ინფორმაციაც არის მოსული, როდესაც ის მორჩაძე და სუბელიანი საუბრობდნენ ერთმანეთში, სუბელიანმა განუცხადა მორჩაძეს, რომ ლუგეშინია მთელ სიტუაციას მე ვაკონტროლებ. ვინმე დაინტერესა ამ სიტყვებით? დაინტერესა ბატონი კობახიძე ამ სიტყვებით ნეტა? ბატონ ზაზა, მან პირდაპირ დაგისახელეთ, მიხეილ კალანდია მიიღო მონაწილეობა ჩემი შვილის დაწრაში, რა თქმა უნდა ერთ-ერთი დაკავებული პირი გუჯუ და მესამე ვდლიშვილი, რომელ ამ სამი პიროვნება არის, რომელმაც მიიღო დაჭრის ფაქტში მონაწილეობა ჩემი შვილის დაჭრის ფაქტში. ვი რომელი გვერდიდან იდგა, ეს ადგეს და ბატონმა კობახიძე თვითონ გამოიწიოს ახლა ხელახლა, თუ ძალიან აინტერესებს. და ვინ იყო მომაკვდინებელი ჭილობის ავტორი? ადგეს და თვითონ დაადგინო. ჩემთვის სამივე მომაკვდინებელი ჭილობის ავტორი იყო სამივე ადამიანი, რომელმაც ოდნავი განაკაცის გაუკეთა ჩემთვის, ყველა მკვლელი არის და ეს გათავებულია. მაგათ ახლა კანონით რა აინტერესებს, რომელი იყო მაინდამაინც ვარტერის ჭილობის ავტორი, ეს თვითონ იძიო. არა, ჩემთვის სამივე მომაკვდინებელი ჭილობის ავტორი იყო. ბატონ ზაზა, და კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ, ვიდრე მე გადავალ შეკითხვით სახალხო დამცველთან, ნინო ლომჯარიასთან, რომელიც ასევე დღეს რეაქციის სტუმარია. თქვენ გააკეთეთ გუშინ მოწოდება პოლიტიკოსების მიმართ, რომ მოვიდნენ შემოგვიერთნენო. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე თქვენ თავადვე დაინახეთ საჭიროება, რომ პოლიტიკური სახე მიიღოს ამ საპროტესტო აქციამ? სწორედ ეს ხომ არ არის ხელისუფლების ისთვის ხელჩასაჭიდი არგუმენტი, რომ აი ნაციონალების აქცია, როცა ხელისუფლება იძახის ამ ნაციონალების აქცია? არაფერ შუაში არ არის ხალბატონო იგა, მოგახსენებთ ჩვენი გუშინდელი განაცხადის შემდგომ შემოგვიათა გარკვეული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, რომელთანაც გავდივართ კონსულტაციებს, არა მარტო შემოგვიათა, ვინც არ იმყოფებოდა როგორც ჩვენ თბილისში სატელეფონო ზარები შემოვიდა ჩვენთან და გამოთქვეს დახმარების სურვილი, აბსოლუტურად ყველასთან დღესაც იყო სხვათაშორის იგივე ფაქტი და ამიკავშირდება ტელეფონით, რომ როგორც კი იქნება თბილისში გამოგვეხმარებ და გავივლით კონსულტაციებს, ყველა პოლიტიკურ პარტიას მოუხმობ. მე ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა თუნდაც ოცნების მართველის გუნდიდან თქვათ ვინ გამოგეხმაურა და რა ტიპის დახმარებაზე გესაუბრებოდნენ, იმიტომ რომ აი თქვენ ჩემზე კარგად იცით, ელისო კილაძემ დაანონსა, ისიც ასევე იქნება ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი, თითქოს ხელისუფლება ფლობს რაღაც ჩანაწერებს, სადაც ასახულია თქვენი და ოპოზიციონერი ლიდერების კომ
კომუნიკაცია და აი სწორედ აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესოა რომელ ოპოზიციონერები პირდაპირ გეტყვით ქალბატონ ენგა ეს იყო ქალბატონ ელისო კილაძეს მივეთი ჩვენ უფლება ეს განაცხადი რომ გაეკეთებია იმიტომ რომ პოლიტიკურ განაცხადებთან დაკავშირები ცოტა შორს ძალიან შორს ვარ და გვინდოდა რომ უბრალოდ ჩამოეყალიბებინა ის ჩვენი აზრი სწორად და ხალხის გასაგებ ენაზე მაგრამ ისევ და ისევ დღესაც მოუწოდებ მე იმ პოლიტიკურ პარტიებს არ აქვს მშოლობა ვინც ერთ არ გამოუქლაურებია რომ დაგვიდგენ გვედით და ვებრძოლოთ ამ უსამართლობას ერთად აი ისევ და ისევ გავამახვილე ყურადღებას ოცნების წარმომადგენლებითაც ვისაც კიდევ შეჩენია ადამიანობა ვისაც სურს სამართლიან ქვეყანაში იცხოვროს დაგვიდგეს გვერდით, რათა ეს კრიმინალები პირდაპირ არა მარტო მოშორდე ხელისუფლებას, არამედ ყველა უნდა იყოს დაუყოვნებლივ პასუხისგებაში მიცემული, რათა სხვა იგივე დანაშაული არ ჩაედინოს და იგივე ხელწერით არ წავიდეს ისევ და ისევ პროცესები. ხოლო ერთი სათხოვარი მაქვს თქვენთან ქალბატონო ენგა, თუ შეიძლება, რახან ბატონი მდინარაძე ყავთ სტუდიაში, თუ შეიძლება, ჩემს მაგრამ რო დაუსვათ კითხვა. კი ბატონო. როდესაც შენ დაჩეხილ შვილს ადგახარ თავზე რომელსაც 12 ჭილობა აქვს მიყენებული და ვერ შველი და ხელისუფლება საგამოძიებო უწყებები და ხელისუფლება დაგცინის და არ გისახელებს რეალურ მკვლელს კანონის ფარგლებში რა თქმა უნდა თუ არ მკვლელები ვინც არიან ყველა ძალიან გაგაძვის მაგ შემთხვევაში რას გააკეთებდი შენ კი ბატონო აუცილებლად ძალიან მიდა ეს კითხვა რო დაუსვათ ძალიან მიდა ამ კითხვაზე ამომწურავი პასუხი გამცეს პირდაპირეთ და სახალხოდ თავისი შვილი რო ყოფილიყო ხმეთმან უ გამოასწევილოს ნუ რა დროს თავისი შვილი რო ყოფილიყო იმ შემთხვევაში ანუ ჩემი ადგილზე ჩემაგზე რო დაგეს რაგორ მოიქცეოდა ერთი ძალიან მაინტერესებს აუცილებლად დაუსვა მე ბატონ მამუკა მდინარაძეს ამ შეკითხვა ზაზა მადლობა ხაზე ვართ მოკლედ თქვენთან თქვენი ადვოკატიც ერთ-ერთი სტუმარია ჩვენი მოკლედ ბევრი სტუმარი ყავს დღეს რეაქციაში მოწეული ასევე როგორც თქვით მამუკა მდინარაძე გიგაბოკერია და მე უკვე გადავდივარ ახლა ნინო ლომჯარიასთან მოგესალმებით ნინო დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას თქვენ როგორც სახალხო დამცველი რას გვეთხვით რამდენად სამართლიანია დღეს ამ ადამიანის პროტესტი რომელიც დგას პარლამენტთან ის ამბობს რომ თქვით სიმართლე ითქვა უკვე სიმართლე ამ მკვლელობის შესახებ თუ არა მოგესალმებით და ჩვენ მე მგონი მე და თქვენ თითქმის ყველა გარემოების შესახებ გვაქვს ამ საქმის გარშემო გქონია საუბარი